ან ციურის მიწების სანაცვლოდ გაცემული ფულადი კომპენსაცია. Ახლა კი ერთი ძალიან კარგი წარმოწყების შესახებ. Მასშტაბური პროექტი, რომელსაც ხელოვნების სასახლე ახორციელებს. Თამარ მეფის, ლუარსაბ მეფისა და გიორგი სააკაძის დროინდელი სამოსელი, როგორ ეცვათ ჩვენს წინაპრებს. Სპეციალისტები ძველი სამოსის რესტავრირებაზე მუშაობენ. Პროექტი ერთ-ერთმა ბიზნესმენმა განათლების ფონდიდან დააფინანსა. Დეტალებზე გოდერძის შარაშია მოგვიყვება. Ის ქალბატონი ქეთოა კინოფილმიდან ქეთო და კოტე გამოგონილი პერსონაჟი. Წინ ქალბატონი თეკლე გიორგი სააკაძის და ეს კი მისი მეუღლე ლუარსაბ მეფე. ეს კახელი თავადი ჩოლოყაშვილია. ასე კი იმოსებოდა მისი უდიდებულესობა მეფეთ მეფე თამარი. Მე კი სიუჟეტის ავტორი ვარ, რომელიც მოგიყვება თუ როგორ იმოსებოდნენ საუკუნეების წინ მეფე დედოფლები და რა დაუჯდება ერთ მუზეუმს მათი რესტავრაცია. Თამარ მეფეს ასეთი კაბა ცნობების მიხედვით დღესასწაულებზე და უცხოელთის ელჩებთან შეხვედრების ასეცვა. Კაბის ფერები, მორთულობა და დიზაინი მეოცე საუკუნის 50-იან წლებში შეიქმნა და ის ოთხი ტაძრის, პინწვისის, ბეთანიის, ვარძიის და ბერთუბანის თამარის ფრესკებიდან ააღებული. ხელოვნების სასახლის რესტავრაციის დარბაზში ახლა მას ათასობით უძვირფასესი თვალმარგალიტით მორთავენ და დიდი რაოდენობით ოქრო ვერცხლით შეამყობენ. ისტორიკოსების ცნობით ამ კაბის დარება დედოფალს სამოსის სიმძიმის გამო მხოლოდ საათნახევარი შეეძლო. Აი მარტო ამ დიადემაში 400-ამდეა, ეს 275. აქ 405-ია. მოოქროვილიც არის. მოოქროვილი, ეს არის ოქროს მეტალი. იქნება აი ამ მარგალიტებს შორის ვერცხლი. Ზუსტად ისე იქნება, როგორც ეს ფრესკებზეა. ზუსტად ისე იქნება, როგორც ფრესკებზეა. ჩაფიქრებული თავიდან ასე ყოფილა და ისევე იქნება, როგორც ფრესკაზე არის. Ro დასრულდება, აი წარმოდგენაც კი იმისი, რომ ეს დასრულებული სახით დაიკიდება და წყინვალე ალბათ ვინც ნახავს აქტოვანებული დარჩება. ეს ცნობილი ქართული მხატვრის სოლიკო ვირსალაძის წერილია, სადაც ის სინანულით წერს, რომ მისი დიდი ხნის შანაფიქრია აღადგინოს თამარ მეფის ძვირფასი კაბა, მაგრამ ამ იდეას საბჭოთა ხელისუფლება სიხარულით არ შეხვდა. მხატვარი იმეც არ კარგავს, რომ მოვა დრო, როცა ეს კაბა პირვანდელ სახელს აუცილებლად დაიბრუნებს. Წერილი მთავრდება ფრაზით, რომ ქართველი ცეკვა სამაია საძირკველი სწორედ თამარის ეს კაბა გახდა. Დღეს ეს შეუფასებელია. Მე დაუჭდებოდა. ძალიან ძვირი დაუჭდებოდა, რა თქმა უნდა. Ძალიან ძვირი, იმიტომ რომ აქ ძვირფასი თვლების და ქვების გარდა ძვირფასი ლითონიც არის გამოყენებული, ოქრო და ვერცხლი. ამიტომ ძალიან ძვირი იქნება. Აი ეს კოსტუმები, რომელსაც ახლა ჩვენ რესტავრაციას უკეთეთ, აქვს ორმაგი მნიშვნელობა. ერთი ისინი ასახავენ რეალობას, ქართულ ისტორიულ ეთნოგრაფიულ რეალობას და მეორე ისინი იყო გამოყენებული ძალიან ცნობილ ფილმებში. ამიტომ არის, რომ მხოლოდ ქართულ კინოკოსტუმებში ხვდებით ნამდვილ ოქროს, ნამდვილ მარგალიტებს, ნამდვილ ძვირფას თვლებს, იმიტომ რომ ისინი, როგორც ვთქვი, იყო ქართული თავადების კუთვნილება. Სამეფო გარდერობის კიდევ ერთი ძვირფასი ნიმუში თეკლა დედოფლის კაბაა. გიორგი სააკაძის დის და ქართველი მეფის ლუარსაბის მეუღლის სამოსელი ახლა ურთულესი სარესტავრაციოა მისი ნაკარგობის და მორთულობის უნიკალურობიდან გამომდინარე. გემოვნებიანი იყო დედოფალი, როგორც ჩანს. ის საკმაოდ გემოვნებითი შერჩეული ყავისფერ ფონზე ოქროს საფი. ნებადამ სე მარტო და კტო. არა, ჯერნულსაც წახვალ. ჩემო ძვირფასი. კთხოვგან. Თავის დროზე ეს კაბა და ამასთან ერთად გიორგი სააკაძის და ჩოლოყაშვილის ადგილსასწაულო შესამოსელი რუსეთთან დავის საგანი გახდა. ჩვენთან ძალიან თუმ მდგომარეობაში შემოვიდა, იგი საჭიროებდა სერიოზულ ჩარევას, რესტავრაცია სჭირდებოდა, ფაქტიურად განადგურების ზღვარს იყო უკვე მისული, მაგრამ აღსანიშნავია ზუსტად აი ეს კოსტუმები, რომელიც ახლა ჩვენთან არის და მიმდინარეობს მისი რესტავრაცია, წლების წინ გაიტანეს საქართველოდან რუსეთში კინოფილმ ივანე მრისხანესთვის გადასაღებად. Ძალიან დიდი ხნის მანძილზე რატომღაც უკან არ აბრუნებდნენ, სანამ თავად მიხეილ ჭიაურელი არ ჩაერია ამ საქმეში, არ ჩაერია მთავრობა და თავად სტალინი. ხელოვნების სასახლის თანამშრომელი ახლა კიდევ ორ სარესტავრაციო ექსპონატს ბოლო დეტალს უსწორებს. ლუარსაბ მეფის ტანსაცმელს და კაბას, რომელიც მედია ჯაფარიძის ქართულ ფილმში ქეთოს როლში ეცვა, რომელიც ეკრანებზე 1958 წელს გამოვიდა. Oh,
აქ ჩვენ გამოვიყენეთ გედის ბუმბული. თავიდან როდესაც შემოვიდა მუზეუმში ეს კოსტუმი, აქ გამოყენებული იყო კურთხლის ბეწვი, მაგრამ ჩვენ გვინდოდა რომ დაებრუნებინა ამ პირვანდელი სახე და ამიტომ გათვალისწინებული იქნა ამ პროექტით. Tamar Mepis, Mepe Luarsavis, Dedopal Tekles, Didi Mouravis, Georgi Saakadzis, Kakhetis Tavadis Cholokashvilis da Mshvenieri Keto Saekspozitsio Kostumebis Restavratsiaze soliduri tanxebi uke daiharja. Damtvalierebeli mas khelovnebis sasakhlis darbazebshi tvis bolodan nakhavs. Ახლა იმედის დროში რეკლამის დროა, თუმცა არ გადართოთ რამდენიმე წუთში თქვენ ცეკვავენ ვარსკვლავების გამარჯვებულთან და ფინალ